ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ვსაუბრობთ საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ. ჩვენი სტუმრები არიან გიგა ბუკია და ლევან ბეჟაშვილი. მოგესალმებით ბატონებო. ძალიან ბევრი დეტალია იმ ცვლილებებში, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, რომელსაც ჩვენი საუბრის დროს უკვე გავაცნობთ უფრო დეტალურად ჩვენს მაყურებელს. აქ არის პლენუმის საკითხი, ასევე მოსამართლეთა ნაწილ საკონსტიტუციო სასამართლოში სექტემბრის ბოლოს გაზდის ვადა და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პლენუმ კვორუმის საკითხი, რაც იწევს დავას საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით. ამ დეტალებს ჩვენ შევეხებით ჩვენი დისკუსიის დროს. ბატონ ლევან, კულუარული და ნაჩქარები უწოდა არასამთავრობოთა ნაწილმა ოპოზიციამ იმ ცვლილებებს, რომელიც დაამტკიცა საქართველოს პარლამენტმა. შეგიძლიათ გითხრათ, რისთვის გაკეთდა ეს ცვლილებები საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში, რას ემსახურება თქვენი აზრით? კი ბატონო, არაერთხელ გაისმა საპარლამენტო დებატებისას კითხვა, რა ლეგიტიმურ მიზანს ემსახურება ეს ცვლილებები, რომელიც წარმოდგენილი იყო. შეიძლება ლეგიტიმური მიზანი იყოს საკონსტიტუციო სამართლის რეფორმირება, კომპეტენციის გაუმჯობესება, ახალი კომპეტენციის დატვირთვა და აღჭურვა და ამავდროულად, მაგრამ თუ კანონპროექტის ტექსტს ჩავხედავთ, ნახავთ, რომ მსგავსი არაფერი არ არის და ყველა მუხლი, ყველა დებულება, რომელიც ამ მუხში გათვალისწინებული არის და ეს არ არის მარტო ჩვენი აზრი, ეს არის არასამთავრობოების აზრი, ქართული ექსპერტების აზრი, რომ ყველა მუხლი ემსახურება კონსტიტუციური მართსაჯულების შეფერხებას, განხორციელების შეფერხებას, ბლოკირებას, გართულებულ პროცედურებს, რომ საკონსტიტუციო სამართლომ ვერ მიიღოს გადაწყვეტილებები და რა გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს საკონსტიტუციო სამართლომ, ის გადაწყვეტილებები, რომელიც ეხება მოქალაქეთა კონსტიტუციური უფლებების დაცვას. ნებისმიერი გართულებული პროცედურა, გართულებული გადაწყვეტილების შესაძლებლობა აძლევს მთავრობას ფორას, რომ ასე ვთქვათ, იმოქმედოს ანტიკონსტიტუციურმა ნორმებმა, იქნება ეს ბრძანებებში თუ კანონებში და ამავდროულად დაზარალდეს თავისთავად მოქალაქეთა ინტერესები. ამიტომ ეს სამართლებრივი მხარესაც შეეხება, მაგრამ ჩვენ ეს რეალური მოტივი ამ ცვლილებების განხორციელებისა, მე მგონი, ყველამ კარგად დაინახა ბოლო წლების განმავლობაში. საკონსტიტუციო სასამართლო იყო ერთადერთი ორგანო, რომელსაც ქართული ოცნება ვერ შეეხო, ვერ შეძლო მისი დამორჩილება და უამრავი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ამ წლების განმავლობაში, სადაც ბუნებრივია მთავრობის ინტერესები დაკმაყოფილებული არ იყო. იყო ეს გიგი უგულავას საქმე, იყო ეს რუსთავი ორის საქმე და სხვა უამრავი საქმეები, სადაც და შესაბამისად მე აღშფოთება ჩვენ ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, ხო, ქართული ოცნების ხარდაჭერები, როგორ აწყობდნენ პიკეტირებას სასამართლო შენობებთან, მოსამართლეების სახლებთან და ამ შემდეგ არაერთი განცხადება გვახსოვს იგივე ევროსაბჭოში, ევროპარლამენტის დეპუტატების და თავად ამ ორგანოების, რომ საკონსტიტუციო სამართლო მოწოდება იყო მთავრობის მიმართ, რომ ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლოს დამოუკიდებლობა უზრუნველყოთ და აღეკვეთათ ის ქმედებები, რომელიც იყო განხორციელებული პოლიტიკური ქმედებები, რომელიც იყო განხორციელებული ამ სასამართლოს და მოსამართლეების მიმართ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ნახეთ, რომ ასვლა სიტუაციის გაუმჯობესებისა, ვითარების გაუმჯობესებისა და მოსამართლეთა კონსტიტუციური უფლებების დაცვისა ახალი კანონპროექტი, რომელიც პრაქტიკულად დრაკონული კანონია, რომელიც ბლოკირებას აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს. თავრობას ყავს იურისტები, რომლებიც იცნობენ საკონსტიტუციო სასამართლოს მუშაობის პრინციპებს. თუკი პოლიტიკური მოტივაცია არსებობდა, ვიდრე პრაქტიკაში არ ნახეს რაღაცები, მანამდე რატომ არ მიიღებდნენ თქვათ ამ ცვლილებებს? მე მინდა ორ საკითხს შევეხო, რაც ისმის თქვათ ნაციონალური მოძრაობიდან და არასამთავრობო სექტორის ნაწილიდან, რომ ეს არის საჭირო რუსთავი ორისთვის და ასევე საპარლამენტო იმ დებატების დროს გაისმა არჩევნების საკითხიც, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს უფლება იმსჯელოს არჩევნების კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით, ხო? პრივე, რატომ დღეს? იმიტომ რომ ეს კარგი კითხვაა. ჩვენ ნახეთ, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში მაგალითად მოქმედებდა საკონსტიტუციო კომისია, რომელსაც უნდა ემსჯელა და მიეღო დაწყვეტილებები კონსტიტუციურ რეფორმირებასთან დაკავშირებით და მათ შორის საკონსტიტუციო სამართლის კომპეტენციას შევით, მაგრამ ნახეთ, რომ ამ ორი წლის განმავლობაში არანაირი ცვლილება არ განხორციელებულა და მეტიც არანაირი ინიციატივაც შემოთავაზებულიც კი არ ყოფილა საზოგადოების და პარლამენტის წინაშე და ხედავთ, რომ უკვე ბოლოს ფორსირებულად ხდება ამ კანონმდებლობის მიღება. საქმე ის არის, რომ სექტემბერში 4 ძველ მოსამართლეს გაზდის ვადა, ეძლევა პარლამენტს საშუალება, რომ დანიშნოს თავისი წევრები და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ქართული ოცნების მიერ, როგორც უმრავლესობის მიერ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილ კანდიდატურებს უფრო მეტი შანსი ექნებათ გადაგავიდნენ მოსამართლეებად, ასევე პრეზიდენტს ეძლევა საშუალება დანიშნოს საკონსტიტუციო წევრები. ამიტომ პრაქტიკულად ხდება სამართლებრივი ბაზის მომზადება, რომ ამ 4 წევრს და პლუს მე 5 წევრს ბატონ ტურავას ქონდეს საშუალება, რომ პრაქტიკულად გააკონტროლოს საკონსტიტუციო სასამართლო საქმე
საქმიანობა, ან გააკონტროლოს, ან დაბლოკოს არასასურველი გადაწყვეტილებები მაღალი კორუმით, რომელიც კანონში ჩაიდო. Და პრაქტიკულად ეს სამართლებრივი ბაზა ჩვენ საპარლამენტო დებატების დროს ასევე მოვისმინა ტერმინი, რომ პრაქტიკულად საკონსტიტუციო სასამართლოს გადატრიალების, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფი კანონპროექტი იყო შემოთავაზებული და მიღებული პარლამენტის მიერ. ამიტომ რეალურად ეს არის საფუძველი. ბუნებრივია, ახლა მოდის აქტუალიზაცია ხდება იმ გუშინდელმა საპელაციო სასამართლოს მომავალს აჩვენა, რომ პრაქტიკულად სასამართლო საკმაოდ ძლიერი ზეგავლენის ქვეშ არის და აქ შეიძლება გარკვეულად ჩამოყალიბებულიც ჰქონდეს რუსთავი ერთთან მიმართებაში გადაწყვეტილებები. იმავდროულად გასაჩერებული არის საკონსტიტუციო სამართლოში ის ნორმები, რომლითაც ასე ვთქვათ, რუსთავი ორის წინააღმდეგ საქმეები იხილება სააპელაციო სამართლოში და ამიტომ მათი კონსტიტუციურობის საკითხი შეიძლება გადაწყდეს. იმავდროულად კონსტიტუციის მიხედვით საკონსტიტუციო სამართლო იხილავს არჩევნების კონსტიტუციურობის საკითხს. ეს არის ორი და არჩევნები, ეს არის თავარი საფრთხეები, რომელიც ხელისუფლებას საწოხებს, ამიტომ ამ საფრთხეების გასანეიტრალოდ მიღებული იქნა ეს დრაკონული კანონი. ბატონ გიგა, აი ბატონ მალევანმა ჩამოაყალიბა თავისი მოსაზრება, რომ ეს არის თლიანად პოლიტიკური მოტივაციით მიღებული ცვლილებები. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა აგვიხსნათ, რომ ეს ასე არ არის. მოგესალმებით, მოგესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში ბატონო, ახო მინდა აღნიშნო ბატონმა ლევანმა ბრძანა, რომ სექტემბერში 4 მოსამართლეს გასდის ვადა. ეს არის სიმართლე, მაგრამ ბოლომდე არ არის ნათქვამი სიმართლე. 3-4 მოსამართლიდან წარადგენს პრეზიდენტი, საქართველოს პრეზიდენტი ნიშნავს მოსამართლეს, ერთს ნიშნავს პარლამენტი და სექტემბერში ვადა გასულ მოსამართლეს უნებრივია ეს პარლამენტი ვერ აირჩიოს უმრავლესობა, შემდეგი უკვე მომავალი არჩევნების შემდეგ აირჩიოს პარლამენტში. აქედან გამომდინარე ის, რომ ქართულმა უცნებამ თავისთვის ასურველი მოსამართლეები შეიყვანოს საკონსტიტუციო სასამართლოში, თავისთანავე აბსურდული ვერსია, ვინაიდან კიდევ მეორე 4-დან 3-ს პირდაპირ ნიშნავს პრეზიდენტი და პრეზიდენტს სამწუხაროდ ბოლო ორი წელი არც ერთი კანდიდატი არ შეუთანხმებია ქართულოსებასთან და ეჭვი მაქვს, რომ არც ამ შემთხვევაში არ ისარგებლებს ამ უფლებებს, რაც შეეხება თვითონ რეფორმას, მოდით ვისაუბროთ, რა რეფორმა გატარდა. პირველ რიგში თვითონ სასამართლოს თავმჯდომარე, რომელიც იქამდე ერჩეოდა პრეზიდენტის, პარლამენტის თავმჯდომარეს და სასამართლოს თავმჯდომარეს ურთიერთშეთანხმებით, დღეს ჩვენი შემოთავაზებული ვერსიით რა ხდება? თვითონ მოსამართლეები, ეს 9 მოსამართლე, რომელიც არიან საკონსტიტუციო სასამართლოს წარმომადგენლები, წარმოადგენენ კანდიდატებს თვითონვე და თვითონვე ირჩევენ თავიანთვის ასურველ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს. ეს არის დამოუკიდებლობის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ლეგიტიმაცია, როცა მათ აქვთ საშუალება და სასამართლოებს, მოსამართლეებს აქვთ საშუალება თვითონ თავიანთი ამ უკვე არჩევ მოქმედი წევრებიდან უკვე აღნიშნე, ხო, ის დამატებითი საკონსტიტუციო მოსამართლეები თვითონ ღებულობენ გადაწყვეტილებას, ვინ იყოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე. ერთ-ერთი კიდე ცვლილება, რომლითაც პრეზიდენტს ადრე მოქმედი კონსტიტუციით ჰქონდა უფლება, ჩარეულიყო და პირდაპირ მოვალეობა ჰქონდა საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეობისა, ხოლო დღევანდელი მოქმედი კონსტიტუციით 2013 წელს ამოქმედებული კონსტიტუციით ჩამონათვალში პრეზიდენტს არ აქვს უფლება განახორციელოს ის ფუნქცია მოვალეობები, რომელიც არ არის კონსტიტუციაში გაწერილი და აქ ჩამონათვალში არ არის, რომ მას უფლება აქვს მონაწილეობა მიიღოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეობიდან და აქედან გამომდინარე კონსტიტუციასთან შესაბამის ბაში მოვიყვანეთ თან სასამართლოს მივიცეთ დამოუკიდებლობა. ამის გარდა კიდევ მთავარი აი ამ კანონში, აქამდე მოქმედი კანონით და 9 მოსამართლე არის კონსტიტუციაში წერია, რომ საკონსტიტუციო სასამართლო შედგება 9 მოსამართლისაგან. წერტილი. და უფლებამოსილების ვადა, უფლებამოსილების არა არჩევის, ან არის 10 წელი და წერტილი. ამის იქით სხვა უფლება, სხვა გაგრძელების საშუალება არ ქონდა. სხვა კანონში კიდე სამწუხაროდ ჩანაწერი ისეთია, რომ მოსამართლეს უფლება აქვს, ჩვენ ეს უფლება არ განგვხორციელება, მოსამართლეს შეეძლო საქმე აეღო და გაიგზელო. გაიგზელებია 1 წლით, 2 წლით და ფაქტურა ჩვენ მივიღებდით სასამართლოს, სადაც კონსტიტუციაში წერია, რომ 9 მოსამართლეა და რეალურად იქნებოდა 12 ან 13 მოსამართლე საკონსტიტუციო სასამართლოში და თან არაუფლებამოსილი პირით იქნებოდა უფლებები გაგრძელებული. რით ასაბუთებთ იმას, რომ კვორუმის გაზრდა იყო? ახლა მოგახსენებთ, პირველ რიგში რაც შეეხება თვითონ კოლეგიაში არანაირი კვორუმი არ გაზრდილა. ის გადაწყვეტილებები, რაც უკვე მიღებული აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს არის ძალაში ჩვეულებრივად მოქმედებს და კოლეგიაში ჩვეულებრივად მონაწილეობს 4 მოსამართლე.
თუ ესწრება ოთხივე, როგორც მოქმედ კანონში იყო აქამდე, ისევე ღებულობს გადაწყვეტილებას სამი, თუ ესწრება სამი, ღებულობს ორი მოსამართლე. მაგრამ ჩვენ ფორუმი რაში რაზე გავზარდეთ და მოტივაცია რა იყო ჩვენი? წარმოიდგინეთ, პარლამენტში ორგანულ კანონს და გადაწყვეტილებას ღებულობს ჭირდება 76 დეპუტატი, პარლამენტის წევრი. უნდა დარწმუნდეს, რომ ესა თუ ის კანონი არის საჭირო, ან ადრე ამიღებული, ან მისაღები. ამ დროს თეორიულად და პრაქტიკულად ასე ხდებოდა, რომ ორ მოსამართლეს, ნებისმიერ ამ კოლეგიაში არსებულ ორ მოსამართლეს შეეძლო ეს ნორმა შეეჩერებია, გაუქმებაზე პრობლემა არ არის. და ჩვენ თვლით, რომ ლეგიტიმაცია რომ გაიზარდოს, სანდობა რომ გაიზარდოს 9 მოსამართლიდან ნორმის შეჩერებისათვის საჭირო იყოს 6 მოსამართლე. რა არის ამაში ცუდი? გერმანიაში მაგალითად მსგავსი ქმედებების დროს თუ არ მეშლება 16 მოსამართლეა და სრული კონსენსუსია საჭირო. ასევე პროცედურა, ჩვენ ვამბობთ, რომ 9 მოსამართლეა, ხო, ყველას ვენდობით დიდი პატივცემით, მაგრამ აღარ მინდა არც ნაციონალური მოძრაობის, არც სხვის გავლენის ქვეშ. ანუ ხმების უმრავლესობა კი არა იყოს 6. არა, უმრავლესობა 6-6-ის თანხმობა იქნება საჭირო. ჩოლებრივი როდესაც კოლეგია განიხილა 2/3 2/3 იმ დროს როდესაც პარლამენტი არა აქვს მნიშვნელობა რამდენი ესწრება, თქვა 7-იც თუ ესწრება, მაინც 6 არის საჭირო ყველა მაშინ 95%-იანი რა შეიძლება კიდე მინდა თქვა რომ ვენეციის კომისიაზე როცა აპელირება მიდის ვენეციის კომისიაზე უკვე ეს კანონი გაგზავნილია და მინდა გითხრათ რომ გაგზავნილია დამტკიცების მესამე მოსვენის შემდეგ კი ბატონო მაგრამ იქამდე იყო მონიტორთა ჯგუფი ჩამოსული და მათი ყველა შენიშნა უკვალურა და სიტყვასიტყვით არის ყველა შენიშნა გათვალისწინებული. მონიტორთა ჯგუფი, ევროკავშირის მონიტორთა ჯგუფი იყო ჩამოსული. რა შეეხება ევროპაში ერთიანი სტანდარტი, ახლა აგერ არის ბატონ ლევანი და ალბათ ამეთავდება ერთიანი სტანდარტი ფორუმის საკითხზე შევჭერ. რეალურად ქვეყნები სადაც არის ბევრად უფრო მაღალი ფორუმი და 100%-იანი ფორუმი, ჩვენ ვამბობთ რომ რეალურ სიტუაციაში რატო არ უნდათ რომ ლეგიტიმაცია იყოს ისეთი რომ დობრა მაღალი ერთიანი რა მაღალი ლეგიტიმაცია ხო 6 წევრის თანხმობა აა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე მიგაჩნიათ ეს პრობლემა თუ ზოგადად მიგაჩნიათ საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაში რომ ასეთი მაღალი ლეგიტიმაცია ქონდეს? მაღალი ლეგიტიმაცია არასწორი ტერმინი არის აქ ამ შემთხვევაში, მაღალი კვორუმი გადაწყვეტილებების მიღების. ალბათ. კი ბატონო. Ну ლეგიტიმაცია იმ გაგებით, ლევანო. ბატონო, კი მესმის, კი. ლეგიტიმაცია იმ გაგებით, რომ 9 მოსამართლიდან 6 შეთანხმდეს. საგიცე რომ ეს არის სწორი გასაგებია რა ცეგული ხება ამ ლეგიტიმაცია. გასაგები. ხო ბატონო, გასმესმის ახლა უკვე ხო მდგომარეობაში არის გარკვეულწლა და უწევს ასე თქვათ გამართლება გარკვეული გადაწყვეტილებების, რომელიც პოლიტიკური მოტივაციით იყო. კი, ბუნებრივია დასახელეთ იგივე საკონსამართლოს თავმჯდომარის არჩევის წესთან დაკავშირებით ერთ პოზიტივი არის, მაგრამ საქმეც ის არის, რომ აქ ამ პროექტში იმდენი ნეგატივი არის, რომ არა მარტო საპარლამენტო ოპოზიცია, არა საპარლამენტო ოპოზიცია, არამედ არასამთავრობო ორგანიზაციების და ექსპერტებიც მიუთითებდნენ თავიანთ განცხადებაში, კოალიციის განცხადება, არასამთავრობო ორგანიზაციის კოალიციის განცხადება გავრცელდა, სადაც მიუთითებდნენ, რომ ეს კანონპროექტი პირდაპირ ხელს უშლის კონსტიტუციური მართლმსაჯულების განხორციელებას. შექმნილი არის განცდა, რომ ეს კანონპროექტი ხდება დაჩქარებული წესით ამ კანონპროექტის განხილვა და მიღება პოლიტიკური სარჩელი უდევს საფუძვლად და გადაწყვეტილების უნარს დაკარგავს სასამართლოს. როგორ მოხდება ეს? როგორ მოხდება? და დღეს აქამდე კოლეგია აჩერებდა მაგალითად კანონის ან შესაბამისი მუხლის არაკონსტიტუციურობას და მიმართებაში კოლეგიას 4 მოსამართლეს 4 კოლეგია არსებობს, კოლეგიაში 4 წევრი არის, თუ ახლა ნორმის შეჩერება ახალი ცვლილებით შეიძლება მხოლოდ პლენუმზე, ანუ კოლეგიას ჩამოერთვა ეს უფლებამოსილება და რატო ჩამოერთვა, მოდით ესეც გავმარტოთ, იმიტომ რომ კოლეგიაში ქართული ოცნების მიერ დანიშნულ წევრებს არ ექნება თუ ასე ვთქვათ უმრავლესობა გადაწყვეტილების მიღების საშუალება არ ექნება, ამიტომ მარტივი არის ეს კოლეგიას ჩამოაშორეს ეს გადაწყვეტილებები და აიტანეს პლენუმზე. ხა პლენუმზე რა ხდება? პლენუმზე არის ეს არ ექნება, ვის აქვს ნაციონალური მოძრაობა? არის ნაციონალური მოძრაობა არა. ფუნდეს გავლენა. არავის არ უნდა კონდეს. ამიტომ როცა არავის არ უნდა კონდეს გავლენა, მაშინ ჩვენ ახალ მოსამართლებს არ უნდა მივცეთ გადაწყვეტილებების დაბლოკის საშუალება. მაგალითად მივცეთ შესაძლებლობა მე თანდათან
ხან ავუხსნი, იმიტომ რომ არ დაიბნესა იურიდიულ საკითხებში. ესე იგი, საკონსტიტუციო სასამართლოს ყველა წევრი დანიშნულია წინა ხელისუფლების პერიოდში გარდა ერთისა, ეს არის მერაპტურავა, ხო? იმისთვის რომ ინფორმაცია მივაწოდოთ მაინც, როდესაც ლაპარაკია ქართულ ეცნებას ეყოლება იქ წევრები თუ ნაციონალურ მოძრაობას. კი ბატონო. კი, დანიშნული არის, მაგრამ ჩვენ თუ გადავხედავთ იგივე საკონსასამართლო საქმიანობის სტატისტიკას, ნახავთ უამრავ გადაწყვეტილებას, რომლებიც ბოლო 10-12 წლის განმავლობაში სწორედ სახელმწიფოს წინააღმდეგ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილებები და არსებობს ევროსტრუქტურების, ევროპარლამენტის, ევროსაბჭოს შეფასებები საკონსასამართლოს გადაწყვეტილებებთან, ვენეციის კომისიის შეფასებები საკონსასამართლო საქმიანობასთან დაკავშირებით, რომელიც სასახად ადგენდა, რომ სასკვა სახელისუფლება მოწყობის სისტემაში საკონსასამართლო ერთადერთი რომელიც ასრულებდა კონსტიტუციური უფლებების დაცვის გარანტიას და რომ ურთიერთბრალდებები იყო, ამიტომ ეხა კორუმთან დაკავშირებით რა მოხდა? 9 წევრი შედის პლენუმის შემადგენლობაში. ჩვენმა კოლეგებმა დაადგინეს, რომ 9 წევრიდან 7 უნდა ესწრებოდეს, რომ შეიძლებოდეს მიღებული იქნეს პლენუმის მესაკითხი, განხილული იქნეს და გადაწყვეტილება მიღებული იქნეს. ესეთი მაღალი კორუმი არც ერთ სახელმწიფო კოლეგიალურ სახელმწიფო ორგანოში დადგენილი არ არის და პარლამენტშიც კი არ არის დადგენილი ესეთი მაღალი კორუმი უფლებამოსილების ცნობის და დამსწრე. ან შემადგენლობის 9-დან 7 უნდა ესწრებოდეს. აქედან 7 წევრიდან თუ განიხილავს 7 კაცი და 5 იძახის რომ ასე ვთქვათ ნორმის შეჩერება უნდა მოხდეს, ანუ ანტიკონსტიტუციურია და ნორმის შეჩერების მოქმედება უნდა მოხდეს. ან გადაწყვეტილება გაუქმოს 7 თუ ვერ ესწრება. ხო, სტომა არ შედგება. ანუ 3 მოსამართლე შეუძლია დაბლოკოს საკონსტიტუციო სამართლის საქმე. არ დაესწროს. თქვენ გაქვთ ეჭვი იმაზე, რომ ხელისუფლებას ყავს ან ეყოლება ცოტა ხანში საკონსტიტუციო სასამართლოში 3 მოსამართლე, თუ იქ შევა რომელიღაც ნორმის გაუქმების შეჩერების საკითხი ეს მნიშვნელოვანი შეიკრიბება და საკითხი არ იქნება განხილული. ამას გულისხმობ. ეს ერთი. თუ შეიკრიბა 7 წევრი, აქ და 5-მა გადაწყვიტა, რომ ნორმა მართლაც ეწინააღმდეგება კონსტიტუციას და შესაძლებელი არის ან გასაუქმებელი არის, აქედან თუ 2-მა არ დაუჭირა მხარი, პრაქტიკულად 6-მა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. ორს შეუძლია დაბლოკოს 7 იმ 3-დან ერთი რომ არ მივიდეს და 2 მივიდეს. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ბერკეტები რჩება იმისთვის, რომ ეს პარალიზება ვერ გავიდეს, ანუ ხელისუფლების ინტერესებში შესაბამისად ამ საკითხის პარალიზება მოხდეს როგორც კოლეგიის სტომებზე, ასევე პლენუმის სტომებზე. საქმეც ეს არის, რომ ამიტომ ხდება ეს გართულებული პროცედურები. თავის დროზე, როცა კანონში მიღებული იქნა, კანონი იქნა მიღებული და ორ მოსამართლეს შეეძლო კოლეგიაში შეეჩერებინა ნორმის მოქმედება, სწორედ იმით იყო გაპირებული ამ შემთხვევაში მოსამართლეებს აძლევთ უფლებას, რომ ასე ვქო სახელმწიფო ინტერესების და მიუხედავად მოქალაქეთა ინტერესები დაიცვას, იმიტომ რომ საკონსტიტუციო იღებს გადაწყვეტილებას, ეს სასახად მოქალაქეთა ინტერესებში შედის. ამიტომ ორ მოსამართლეს ჩვენ მივეცით საშუალება, რომ თუ ანტიკონსტიტუციური ნორმა იყო, დაებლოკა შესაბამის კანონის მოქმედება, შეეჩერებინა სანამ განხილვა და თლიანობაში საბოლოოდ კოლეგია რომ მიიღებდა გადაწყვეტილება, საერთოდ გაეუქმებინა კი. ასე იგი, შინაარსი, რასაც თქვენ ამბობთ, ამის არის ის, რომ თავისი ბრჭყალებში ვამბობთ, თქვენ ციტირებთ, სამი მოსამართლით ხელისუფლება საკონსტიტუციო სასამართლოში აღწევს თავის პოლიტიკურ თავის კონტროლს. თავის და შეუძლია ნებისმიერ დროს მოახდინოს საკონსტიტუციო სასამართლო საქმიანობის ბლოკირება. პირველ რიგში იმდენჯერ ახსენა ექსპერტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მინდა უცებლად გამოვეხმაო, რომ ჩვენ ახლა ვნახეთ ნაციონალური მოძრაობის სია და ნახეთ ის ცნობილი ექსპერტები, მაგალითად რომან გოცირიძე, ანა ნაცრეშვილი, წლების განმავლობაში გეუნდებელი დამოუკიდებელი ექსპერტი იყო და ლარის და დოლარის დევალვაციაზე ერთხმაში როგორ საუბრობდა ხადაგიძეს და ნაციონალურ მოძრაობასთან, აღმოჩნდა რომ დაუფასეს სიაში არიან და კიდე დანარჩენი არ ჩამოვიდა. მანამდე იყო ბატონი რომანი, ჩვენი წევრი იყო რამდენი 2000 ლევან დამოუკიდებელი ექსპერტი ეს სტატუსი დროსა გამოდიოდა, უბრალოდ არ იყო რბილად რო თქვა სიმართლესთან ახლოს და დანარჩენი რო შეთანხმებული იყო და თამაში იყო, ასე რომ ზოგიერთი ექსპერტი თუ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ასე ვთქვათ თქვენ დაგრულზე ცეკვავს, კი ბატონი, რომანის კვალიფიკაცია მეგონი ამ შემთხვევაში არ ჩვენგან და არავისგან, რომანის მახსოვსაც ზეცახელის მახსოვს მისი და ბევრი რაღაცა მახსოვს მასთან დაკავშირებით, იგივე ტუბოშთან და ხოშტარიაზე არაფერს ვიტყვი ხებზე. რაც შეეხება
კონკრეტულ საკითხს. ეს არის თეორია, რადგანაც ბატონ ლევანი საუბრობს და პირველ რიგში მე მიმაჩნია, რომ ბატონ ლევანისგან მაინც არ ველოდი, რომ მოსამართლეებს ასე ვთქვა, შეურაცხყოფას მიაყენებდა და იმედი მაქვს, ეს არ უგულისხმია, როდესაც საუბრობს მოსამართლეებს. ჩვენ თეორიულ შესაძლებლობებზე ვაუბრებთ, ხარო ეს კანონი იძლევა ამის საშუალებას. თეორიულად 10-ვე მოსამართლე, 9-ვე მოსამართლე არის მიშა სააკაშვილის მიერ დანიშნული, მაგრამ ამ სამი წლის განმავლობაში აზრადაც არ გაგვივლია, რომ ჩვენ ამ მოსამართლეებს ან იმ მეთოდებით განცხადებები, განცხადებები ერთია, მაგრამ კვერცხებს როდით და სახლებში უარეულობები ბატონო გიგო, შეიძლება ბევრად უარესი დამოკიდებულება ქონოდა და მე პირადად სასამართლო გადაწყვეტილებაზე ზოგს ან არ ვეთანხმებოდი, ან ვერ ვეთანხმებოდი, მაგრამ ღებულობ როგორც მოცემულობას, ვინაიდან ამ ქვეყანაში ყველამ უნდა დაიწყოთ სასამართლო გადაწყვეტილება და დავემორჩილოთ მას, ასე ვიყავი, როცა ოპოზიციაში ვიყავი და დღესაც ასე ვარ. მე მიმაჩნია, რომ სასამართლო მით უმეტეს ნორმის შეჩერებასთან დაკავშირებით ერთში შევთანხმდეთ, რომ კოლეგიას უფლება აქვს მიიღოს გადაწყვეტილება, განიხილოს და გადაწყვეტილების შესაბამისად გააუქმოს ნორმა. კოლეგიას ეს უფლება არ აქვს არჩევნულ. ხო, მაგრამ იქ ერთ წელს ხო არ შეიძლება? თუ შეიძლება ლევან თქვენ გავხსნათ სიძრო და საშუალება. აქედან გამომდინარე, წინასწარ ნორმის შეჩერება, თუ ეს ასეთი სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რატო არ განიხილოს პლენუმმა? არგუმენტი ხო უნდა იყოს, რომ არ ვანდოთ ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც მე რო კოლეგიამ ჩაიაროს და თქვას, რომ თურმე ეს ნორმა არასწორად გაგვიჩერებია, რატომ უნდა იყოს მოსამართლე დამოკიდებული და თან მოდი ახო ასე შევხედოთ, მიხეილ სააკაშვილის მიერ დანიშნული მოსამართლეების სანდობა და დობა თუ შესაძლებელი იყოს სამი წლის განმავლობაში და მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილება თუ ჩვენ მივიღეთ როგორც გადაწყვეტილება. ეხლა მარგველაშვილს არენდობით. არა, მარგველ რაშუაში, აი თეორიულად და დამწერლობით ლევან თუ შეიძლება, მაშინ დავითვალოთ, ხო, ელემენტარული არითმეტიკა. თქვენ ამბობთ, რომ ერთი არის დანიშნული, მეორეს ვერ ნიშნავს ეს პარლამენტი, გამოდის, რომ 9 მოსამართლე და 8 მოსამართლე ყველა შემთხვევაში არა ქართული ოცნების მხრიდან დანიშნული რჩება. ყველა შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, იმ არითმეტიკულ ლოგიკაში ამიტომ ბატონმა შავა შაუბულიძემ, რომელსაც ბატონმა შავა შაუბულიძემ, უმცირესობის დიქტატურა უწოდა ამ კანონპროექტს. უმცირესობის დიქტატურა საკონსტიტუციო სამართლოს შავა შაუბულიძემ ციტირება მოახდინა. აი, მესმის ახლა შენ არ ჩიდება, მე მგონი სხვის ციტირებების მოყვანა საკმაოდ გავს მაგის კვალიფიკაცია და აი ხო თეორიაზე როდესაც საუბრობ, პრეზიდენტი ახლა თუ ვინმეს გონია ამ ქვეყანაზე კიდე რო პრეზიდენტი, რომელიც გეუბნებით არც ერთი მოსამართლის კანდიდატი სამწუხაროდ არ შეუთანხმებია უმრავლესობასთან, მე გარკვეული ნაწყენობაც მაქვს ამასთან მიმართებაში, ვინაიდან ერთ-ერთი კანდიდატი ისეთი შემოგვთავაზა, რომელმაც დახრეტა მოითხოვას ვიაც ზედიგურისა სამი მოსამართლედან და ამას მაინც ხო არ წამოაყენებდა ასეთ კანდიდატურას. წამოაყენ მისი უფლებაა დანიშნვისა. თვითონ ნიშნავს სამივე მოსამართლეს. ხუთი მოსამართლე ხო არის მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების მიერ დანიშნული. გამოდის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში მიხეილ სააკაშვილის დანიშნული ხუთი მოსამართლე რჩება, სამი იქნება ბატონი მაგულაშვილის რეკლამაზე უნდა გავიდეთ და მოდი დავაზუსტოთ ახლა ეს საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ თქვით, რომ სამი მოსამართლით ხელისუფლება აღწევს თავის პოლიტიკურ მიზნებს. ერთი მოსამართლე, რომელზეც ეჭვი გაქვთ, ეს არის მერაქტურავა, ხო? აა შეგიძლიათ გითხრათ დანარჩენი ორის გამოთვლა როგორ მოახდინეთ? მაშინ ლოგიკურად მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ ხელისუფლებამ მოახერხა იქ მოსამართლის გადმობირება. ხო, ბუნებრივია. ამ აქამდე ბუნებრივია, ბუნებრივია. ჩვენ ვერ გამოურიცხავთ, ვერ გამოურიცხავთ იმას, რომ ხელისუფლებას ექნება საშუალება, რომ ცალკეული მოსამართლეზე ზეგავლენა მოახდინოს. ასე ხდებოდა მაგალითად ბოლო 4 წლის განმავლობაში. დევანდელის მომავალ რეალობას შეუქმნა ბაზისს. ეს ნიშნავს იმას, რომ მაშინ მას უნდა ქონოდა გარანტია, იმიტომ რომ ცოტა სხვანაირად დაწერდნენ. აი მაგალითად ორ კოლეგიაში არის, ერთ კოლეგია, პირველ კოლეგიაში იქნება ბატონი მერაპტურავა, მეორე კოლეგიაში იქნება ქართული ოცნების მიერ დანიშნული წევრი და რა შემოგთავაზეს და რა მიიღეს ჩვენ კოლეგებმა უმრავლესობიდან, კოლეგიის საქმიანობის დაბლოკვა შეუძლია ერთ წევრს. ადრე თუ კოლეგიას შეეძლო მიიღო გადაწყვეტილება სამი ხმით და ერთი წუთით და შეეძლო ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, აეტანა პლენუმზე და პლენუმს მოეთხოვა, რომ პლენუმს განეხილა, დღეს უკვე ერთ მოსამართლეს ვაძლევთ უფლებას. მოდი ასე ვთქვათ, 4 მოსამართლე. 4 მოსამართლე და ერთი მოსამართლე თუ იტყვის, რომ ეს საკითხი პლენუმზე უნდა განხილულ იქნეს,
ავტომატურად წავა პლენუმს. აი როგორც არ მოგიდგენიათ ეხლა არა როგორი დემოკრატიულობის პრინციპი როგორ არის? ადრე არა წავიკითხეთ კაცო. აგებობს რა მოითხოვოს. მოითხოვოს სხვა არის და არა დაბლოკოს. და მე პლენუმი იღებს გადაწყვეტილებას. მოითხოვოს და პლენუმს წარუდგინოს თავის მოსაზრება, რომ ეს კოლეგიაზე განსახილველი კი არა, პლენუმზე განსახილველი. და შემდეგ პლენუმს გადაწყვეტილება თვითონ განიხილოს კოლეგიას. არა, ხო, პლენუმს განიხილოს კოლეგიას. მაგრამ ამ შემთხვევაში ღებულოს გადაწყვეტილება და ეს უფრო მაღალი კვორუმით. ეს არის რომ 2/3. 2/3. ახლა 2/3 იმდენჯერ გამოაცხადეს. 3/4-ია კონსტიტუციაში ცვლილებისათვის თქვენს მიერ ინიცირებული და პირადად ჩენიყავი იურიდიული კომიტეტი. და თუ ვერ მის პლენუმა ეს გადაწყვეტილება. და საუბარია ნორმის ანტიკონსტიტუციურობის ცნობაზე. აქ პირიქით უფრო გამარტივებული უნდა იყოს თუ ვერ მიიღო მოქალაქეთა ინტერესების ასახება. თუ ვერ მიიღო პლენუმა ეს გადაწყვეტილება. რჩება კოლეგიას. რჩება კოლეგიას. რა თქმა უნდა. მაშინ სად არის საქმე? არ არის ლოგიკა. ამაზეა საუბარი. კიდე რასაც ითხოვნენ და ერთ-ერთი თემა მოსამართლეს ქონოდა უფლება რომ აწლიანი ვადის ამოწურვის შემდეგ გაეგზელებია ის საქმე რომელსაც განხილვა და ეს საეგრია საერთო სამართლებში ბატონგი ხარ საერთო სამართლებში არ არის აწლიანი არა ერთუთ ლევან აწლიანი უფლებამოსილების ვადით არ არის არჩეული მოსამართლეში არა აწლე უფლებამოსილების ვადაწერია და წერტილი კონსტიტუციაში საკონსტიტუციო მოსამართლეზე და არგუმენტი რა იყო იცით წინასწარ რა იცის მოსამართლემ რომ თურმე 3650 დღით ადრე 10 წლით ადრე რო იცის უფლებამოსილება როდის ეწურება და ისე რომ დაგეგმოს ბოლო ერთი წელი რომ მას არ მოუწიოს განსახილველ საკითხებზე და ისე მონაწილეობა რო კიდე ვადა ქონდეს ორი წელი ან ბოლოს არ მიიღოს ისეთი საქმე არ მიიღოს განხილვაში რომელსაც ვადა ვერ უთავდება სამთვეში ამის ვადა არ ქონია გასაგებია ამბობთ რომ ლოგიკაზე დაიწერდნენ საქმეს და შემდეგ გაუხანძლივდებოდათ უფლებამოსილებას. 2 წლით თეორიულად და პრაქტიკულად ჰქონდა საშუალება 2 წლით გაეხანძლივდებოდა. სტატისტიკა შეისწავლეთ ბატონგი, გაი სტატისტიკა ნახეთ რამდენჯერ მოხდა გადავადება და რა არის. შეიძლება 2 3 4 თვით გადავადებულიყო უფლებამოსილებასა და ეს პირიქით გავაკეთეთ ჩვენ. ჩავწეროთ ბოლო 3 თვის განმავლობაში მოსამართლეს არ შეიძლება დაეწეროს საქმე. ანუ გამოდის 10 წელი კი არ იქნება. 9 წელი წაი და 9 თვის იქნება. არა, არა, არ შეუძლია ისეთი საქმე აიღოს, რომელიც 3 თვეზე მეტყანს ძლება. არა, არა. მანდ და რაც მთავარია, როდესაც საუბრობთ წარმოიდგინე საკონსტიტუციო რაზე საუბრობ საკონსტიტუციოს მოსამართლემ არაუფლებამოსილმა პირმა ვადა გასულმა რომელსაც არა აქვს უფლებამოსილება ვადა გასულს მაწონს არ ჭამენ გაცო და ვადა გასულს და საკონსტიტუციო მოსამართლეს რომელსაც არა აქვს უფლებამოსილება კონსტიტუციით მონიჭებული მან გადაწყვეტილება გამოიტანოს რაიმე გადაწყვეტილება და ის იყოს კანონიერი როგორ წარმოგიდგენია ალბათ საერთაშორისო პრაქტიკა არ არის საერთაშორისო აგერ მაქვს ვენეციის კომისია რომელიც აძლევს საშუალებას არის მან უკვე აგერ მაქვს აი ვენეციის საქმე და უწყვეტობის პრინციპიდან გამომდინარე სანამ საქმეს ბოლომდე არ განიხილავს არ გადაწყვეტავს რაში გაუძლებს უფლებამოსილება და ეს აი უკვე ამ შემთხვევაში კონსტიტუციურ მართსაჯულების ინტერესები ზარალდება გამოდის რომ თუ განიხილავდა საქმეს და უკვე გადაწყვეტილება გამოსეტანია მაგრამ უფლებამოსილება შეუძლებელია ვენეციის საქმე განხილვა თავიდან ამაზე კითხავთ ოღონდ ახლა შემოვატრიალოთ თქვენ მაგალითად შეგვიძლია რუსთავი ორი საქმე განიხილოთ თავიდან ხო აი ბატონევან აი ეს შეკითხვა მაქვს ზუსტად ძალიან ნიშნულოვანია სამართლებრივ საკითხებში ხანდახან ყველაფერს აქვს მნიშვნელობა განსაკუთრებით დროს რამდენხანში იქნება გადაწყვეტილება გამოცხადებული თუ კი ვთქვათ ამ დროს თავიდან უნდა დაიწყოს მოსამართლემ ამის განხილვა ახალმა მოსამართლემ შეიძლება ეს გაიწელოს კიცებულებები გამოიწვიოს და დაზარალდეს კონკრეტული მომჩივანი აგაშენად ღმერთმა კი ბატონო კიდევ საუბრობთ უყურეთ ვენეციის კომისიაზე საუბარი. ვენეციის კომისია საუწერია. გერმანიამ, პორტუგალიამ და ესპანეთმა, ნაწილობრივ ბულგარეთმა დაუშვა ვადის განხილვა ახალი მოსამართლის არჩევამდე. არა საკითხის ამოწურვამდე, იმიტომ რომ არ დარჩეს მოსამართლეთა ნაკლებობა. არანაირად საქმის განხილვასთან მიმართებაში არა აქვს, მაგრამ შემდეგ რას ამბობ? ბატონი, გაინდებულება. მაგრამ რომ ეს განხილული უნდა იყოს როგორც გამონაკლისი და არ უნდა იქცეს ინსტიტუციად. თუნდაც ეს რომ სანამ ახალი მოსამართლე იქნებოდა არჩეული, ლევან თუ შეიძლება ხო ისაუბრეთ და თქვენ გაქვთ ამის დრო. აქედან გამომდინარე ეს საკითხი თავისთავად არც განხილულა.
თან ამიდა თქვა ვენეციის კომისიას და ევროპაში ზოგადად ცალსახა მიდგომა ასეთი როგორც ასე საკონსტიტუციო სასამართლოსთან არ არის ვინაიდან ძალიან მრავალფეროვანია ყველა ქვეყანა ყველა მოწყობა იმდენად მრავალფეროვანია ერთი სტანდარტი შეიძლება საარჩევნო სისტემასთან ამომრჩეულთა რაოდენობა ბევრ თემაზე მიმდგარია საკონსტიტუციო სასამართლოსთან ვენეციის კომისიასაც კი ერთიანი სტანდარტი და მოდგომები არ გააჩნია რა შეეხება ვადის გახანგრძლივებას კიდევ ვიმეორებ რა არის უპრიანი თქვა და თქვენ კონსტიტუციის დარღვევით ვადა ამოწურულმა მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება და თქვენ ამბობთ რომ ეს უპირატესია ვიდრე თქვა თუნდაც ერთი თვით გახანძლივდეს გადაწყვეტილება იმიტომ რომ აი რა ინტერესებდა ორი მეორე მხარე ერთ-ერთი მხარე ხო ყველა შემთხვევაში დარჩება ნაწყენი ის მიდის და ამოსამართლეს არ ქონდა ამოსამართლეს არ ქონდა უფლებამოსილება ისე მიიღო გადაწყვეტილება ერთი შეკითხვა აქვს და შემდეგ რეკლამაზე უნდა გავიდეთ ბატონ გიგა ვენეციის კომისიამ განაცხადა, რომ კომიტეტის თავმჯდომარე ქალბატონო ეკა ბესელია შეპირდა ვენეციის კომისიას, რომ მეორე მოსმენით განხილვამდე კანონპროექტს გააგზავნი და რეკომენდაციებს. ელემენტარულია. რატომ არ გააგზავნა? რატომ უგულებელ ყავით თქვენი დაპირება? რატო არ შეასრულეთ? ვენეციის კომისიასე არ გააგზავნეთ დასკვნა. ესე იგი, რატომ მიიღეთ დაჩქარებულად პროცედურა და ხამის 10 საათზე ჩაატარეთ კომიტეტის ხდომა? დარღვევით პროცედურების დარღვევით რათა შაბათს დასვენების დღეს მიგეღოთ მესამე მოსმენით კანონპროექტი. კითხვა ხო და? კი ბატონო. მეორე მოსმენის დროს განხილვის დროს თქვენ ესწრებოდით ზოგადად და თქვენც იყავით მათ შორის კერენ ნახეთ რომ ძალიან ბევრი ალტერნატიული წინადადებები და მოსაზრებები დაიცვა. კი ბატონო. მეორე მოსმენისთვის აი აგერ არის რამდენი ცვლილება განხორციელდა ხო მინდა რომ ნახოთ თქვენ თვითონ და ეს ყველა ცვლილება ამ კანონპროექტში მეორე მოსმენის დროს. ხო შეიძლებოდა მესამე მოსმენამდე გაგზავნილიყო. ყველა იყო კენჭის კანდე გაგზავნილიყო. ყველა გაზიარებული. აქედან გაიგზავნა უკვე მეორე მოსმენის შემდეგ განხილული კანონი გაიგზავნა ვენეციის კომისიაში. ვინაიდან ცვლილება, სახეცვლილება განიცადა და იმდენად რადიკალურად შეიცვალა, რომ აზია არ ქონდა